გამარჯობა, საქართველო. მალაიზიიდან მე მალე ვიქნები საქართველოში. მე ვცდილობ ხოლმე, რომ ჩემ პრობლემები ამოგახვიოთ თავზე, მათ შორის ჩვენი გუნდის წევრებსაც პარტიაში. პრობლემები ყველას ყოფნით. ამას იმიტომ ვაკეთებ, რომ ზოგიერთ ადამიანს არ მიცემ ის თქმის საშუალება, რომ ჩემ პირადი ინტერესები მამოძრავებს ამ უდიდეს მოძრაობაში, ამ ისტორიულ მოძრაობაში, რაც ჩვენ წამოვიწყეთ. მე ჩემი თავი ფეხზე მკიდია, ეს კარგად ჩანს. უბრალოდ მე მინდა ჩემს მაგალითზე დაგანახოთ, რას გვიშვება სისტემა პატიოსან სუფთა ადამიანებს. რომ თქვენ თავებზე გადაიტანოთ, გაიაზროთ, გაიხსენოთ თქვენი ახლობები, მეგობრები, თქვენი თავი ამ მდგომარეობაში. და გაანალიზოთ, რის წინააღმდეგ ვიბრძვით და რისი შესვლა გვინდა 2024 წელს. ვინც არ მიყურებთ, შეგახსენებთ, რომ მე პრობლემები მაქვს ყველა მხრივ აბსოლუტურად, რაც კი პოლიტიკური პარტია შევქმენი, განსაკუთრებით მაშინ. 24 წელს კომპანია მიწასთან გაგვისწორეს, კომპანიები, რომლებიც ერთადერთი შემოსავლის წყარო იყო ჩემი, და ბანკებში მქონდა ჩადებული ყველა ჩემი ქონება, რაც კი მქონდა, ეს იყო სახლი, ოფისი, რაც ჩემი შრომით შევიძინე ტენდერებში შესვლამდე, ამაზე ვამახვილებ ყურადღებას, ჩემი შრომით შევიძინე ტენდერებში შესვლამდე და დღეს ყველაფერს ვკარგავ. მე მაქსიმალურად სასამართლოში ვებრძოდი ბანკს, როგორც შეიძლებოდა და ვწელავდი ამ პროცესს იურისტების დახმარებით. ჩემი მშობლების ბინაც, რომელიც პრობლემა აჩუქეს ჩემ ძმას, რომელიც გარდაიცვალა, ამ სისტემას შეეწირა წელიწადნახევრის წინ და ბავშვზე გადადის ის სახლი მესამე მასივში, ვარკეთილში. იმასაც მართმევს ბანკი, გვართმევს ბანკი. და პატარა ბავშვს, ლიზი, გაგნიძეს ედავება ამ სახლს. და მის ნაცვლად მოწვეული არის სასამართლოში დედამისი, რადგან ბავშვი ვერ წარდგება სასამართლოს წინაშე. სასამართლო მოსამართლემ ჩანიშნა 7 მარტს, დღეს, ჩემ დაბადების დღეზე, და დღესვე უნდა მორჩენილიყო. რომ არა, ჩემი ლიზის დედას ცუდად გახთომა და ამის გამო კიდე 28-ში გადაიდო. აი ეს არის სისტემა. სისტემა გვეღადავება, სისტემა გვეკაიფება, პატიოსან ადამიანებს მიწასთან ასწორებს, 7 მარტს თავის დაბადების დღეზე უნიშნავს გადამწყვეტ სასამართლოს. ეს არის რაც მინდა და მეთქვა. რაც შეეხება ბანკს, დღეს საინტერესო ფაქტი გაჟღერდა ბანკის მხრიდან. აჩვენეს ჩემი ვიდეო, რომელიც არის ყველაზე რეიტინგული ვიდეო, რაც კი ჩვენამდე ჩაგვიწერია, და ეს რა თქმა უნდა არის ბანკების პრობლემასთან დაკავშირებული ვიდეო, სადაც მე ვხსნი დეტალურად, როგორ შეგიძლიათ გადაერჩინოთ თავი, სანამ სისტემა გასწორდება, რომ ჩვენ რაც შეიძლება დრო მოვიგოთ, გავწელოთ, სანამ რაღაცა გამოჩნდება. და ეს ვიდეო წარმოგიდგენთ, აქვს აჩვენა მოსამართლეს, ეს ვიდეო აჩვენა მოსამართლეს ბანკმა, საქართველოს ბანკმა, ჩვენი ვიდეო, რომელიც აი ნახეთ, ეს რა მაქინაციებს შვებაო რა, რომ ეს დროის გაწოლის პროცესი ახო და მალე მორჩიო რა, ამ სასამართლოს ჩვენ უნდა წავიღოთ ყველაფერიო რა. აი ეს არის დღევანდელი რეალობა საქართველოსი და ამას ვებრძვით. ეს არის რა თქმა უნდა ზღვაში წვეთი იმ პრობლემების, რაც ჩვენს საუბედურო სიაში არის. ასე რომ მე 100% ვარ დარწმუნებული, რომ ჩვენ ვართ სტორგზაზე, იმიტომ რომ როდესაც შენ არ აქვს მნიშვნელობა რა მხელა სისტემის წინააღმდეგ მიდიხარ, არ აქვს მნიშვნელობა რა გელოდება, მე მემუქრებიან 1000 სკრინი მაქვს, ჩავაგდებ მე. აბა ჩამოდიდა დედაგეტირება, აბა იქ სხვა ჯგუფები, ეს ალტიფოელები, ეს თარჯიმნების ტიპები, ეს ძველი ვიღაცები წასულები, ანუ ყველა რაღაცას გვიმზადებს, რომ აი ყველაფერს გვიკეთებენ, ეს სასამართლოს რომ დაბადების დღე ჩანიშნეს, ანუ ხო ხდებით რა, ანუ ყველაფერნაირად ცდილობს სისტემა, რომ ჩვენ შეგვაჩეროს, მაგრამ ისინი არ გვიცნობენ. საქართველო იღვიძებს, საქართველოს სული იღვიძებს და ეს მე ჩემ თავზე ავიღე. მე ჩემს მაგალითზე გიჩვენებთ, როგორ უნდა იყოს ნამდვილი საქართველო და მე ბოლომდე შევეწირები, თუ საჭირო იქნება ამას. ყველანაირი გაგებით. ასე რომ 9 მარტს, ვისაც სურვილი გაქვთ, 8 საათზე აეროპორტში გავაკეთებ მნიშვნელოვან განცხადებას,
და მე გამოჩნდება ხალხს მონობაში გვინდა დარჩენა ისევ თუ მონობიდან გამოსვლა და საშვილიშვილო სისტემის ისე შეცვლა რომელიც საამაყო იქნება არამხოლოდ ჩვენთვის ამ მთელი სოფლიოსთვის და მსოფლიოს დავანახებთ რა უნდა იყოს მომავლის სახელმწიფო მოწყობა.